გამარჯობათ ტრეიდერებო, მე გახლავართ გიორგი ფუხაშვილი. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ საერთაშორისო ფინანსური ბაზრების გასული და მომდევნო კვირის მიმოხილვა Globex Analytics-ისგან. დავიწყებ გასული კვირით და შევეხები ლარის კურსს. ეროვნული ბანკის ოფიციალური გასვლითი კურსის მიხედვით 9 დეკემბერს 1 დოლარის ღირებულება 2.57 თეთრი გახლდათ. ლარი ასევე გაუფასურდა ევროსთან მიმართებაში 1 ევროს ღირებულება 2.77 თეთრია. გადავიდეთ სასაქონლო ბირჟაზე, ნავთობის ფასი კვირის მანძილზე მოძრაობდა ორივე მიმართულებით. პირველ ნახევარში ფასი წავიდა კორექციაზე, ხოლო შემდგომ ისევ დაუბრუნდა მაქსიმუმებს, რაზეც ზეგავლენა იქონია ორმა ფუნდამენტალურმა ფაქტორმა. პირველი ბეკერ ჰაჯის მონაცემების მიხედვით ამერიკის საბურგი განადგარების სამი ერთეულით გაზდა, ხოლო მეორე ამერიკის ნავთობის მარაგების ცვლილება, რომელიც იყო უარყოფითი -2.389 მილიონი ბარელი. WTI-ის მარკის ნავთობი საბოლოო ჯამში მოძრაობდა 50.41-დან 52.38 შორის. რაც შეეხება ოქროს ძვირფასი მეტალი, უკვე 5 კვირაა განაგრძობს გაუფასურებას. ამის მთავარ მიზეზად შეიძლება ჩაითვალოს ის ფაქტი, რომ ინვესტორები ტოვებენ ეგრეთ წოდებულ უსაფრთხო აქტივს. ზოგადად მისი მოძრაობა განპირობებულია რამოდენიმე ფუნდამენტალური ფაქტორით. ერთი მხრივ ამერიკული დოლარის უკუპროპორციული მოძრაობით და მეორე მხრივ ნავთობის ფასის ცვლილებით. ოქროს ფასი კვირის განმავლობაში მოძრაობდა $1,187-დან $1,056-ამდე. სავალუტო ბირჟაზე ევროდოლარი წვლილი მთელი კვირის განმავლობაში აქტიური იყო. როგორც ველოდით, ორშაბათი გაიქცა გეპებით, რაც განპირობებული იყო იტალიის რეფერენდუმით. ხუთშაბათის საპროცენტო ცვლილებამდე ევრო მყარდებოდა, თუმცა საპროცენტო დარჩა იგივე. მარიო დრაგის სიტყვით გამოსვლის შემდგომ ფასში შევიდა კორექტირება და კვირის ბოლოს ევრო დასუსტდა. წვლილმა ჯერ 14 ნოემბრის ვალი მოიხადა, ხოლო შემდგომ დაიწყო უწყვეტი გაუფასურება. კვირის მანძილზე მოძრაობის დიაპაზონი იყო 1.0872-დან 1.0505-ამდე. კვირის აქტიურ ვალუტებში შეიძლება შევიტანოთ კანადური დოლარიც. ის მთელი კვირის მანძილზე უწყვეტად ძლიერდებოდა. USD/CAD-ის წყვილზე დათვისებული ტრენდი გამოწვეულია ნავთობის ფასის ზრდით. ასევე ამ წყვილის ასეთი ქცევის მიზეზად შეიძლება ჩაითვალოს ამერიკული დოლარის გამყარების შემდგომი კორექცია, რომელიც გამოწვეულია თითქმის ყველა სავალუტო წყვილთან. კვირის მანძილზე USD/CAD-ის წყვილი მოძრაობდა 1.3351-დან 1.3151 შორის. გადავიდეთ მომდევნო კვირაზე, კალენდარში გვაქვს ბევრი საინტერესო მაკროეკონომიკური ინფორმაციები. ორშაბათი და სამშაბათი, როგორც ყოველთვის შედარებით პასიური იქნება. იაპონიიდან და ბრიტანეთიდან გამოვა საქმიანი აქტივობის ინდექსი მომსახურების სექტორში. ამერიკიდან ფედერალური ბიუჯეტი. ჩინეთი გამოაქვეყნებს საცალო გაყიდვებს, ხოლო ევროპიდან გამოვა დასაქმებულთა რაოდენობის ცვლილება. ოთხ შაბათს მინდა გამოყოთ ერთი მეტად მნიშვნელოვანი და ყველასთვის საყურადღებო ინფორმაცია. 14 დეკემბერს ჩვენი დროით 23 საათში ამერიკის ფედერალური სარეზერვო ბანკი გამოაცხადებს საპროცენტო განაკვეთის ცვლილებას. ხუთ შაბათს უკვე შვეიცარიის ნაციონალური ბანკი გამოაცხადებს საპროცენტო განაკვეთის ცვლილებას, რასაც მოყვება თანხლების განცხადებაც. ხოლო ჩვენი დროით 16 საათზე იქნება ინგლისის ბანკის პროტოკოლი აქტივების შესყიდვასთან დაკავშირებით. პარასკევს უკვე ევროპული ვალუტა იქნება აქტიური. 16 დეკემბერს ევროპიდან გამოვა სამომხმარებლო ფასების თვის და წლის მაჩვენებელი. ტრეიდერებო, შესაძლოა ამ წლის ყველაზე აქტიური კვირა გველის წინასე რომ არ გამოტოვოთ, მე პროფიტებს გისურვებთ. არ დაგავიწყდეთ სტოპლოსებით მუშაობა დროებით.